ის ადამიანები, რომლებიც ჩვენი ხელისუფლების დროს ციხეებში სასტიკი მოპყრობით იყვნენ დაკავებული, ეს ადამიანები ამათმა როდესაც იმ ხელისუფლებამ, როცა ეს გამოვლინდა, დააპატიმრა, ამათმა ციხეებიდან გამოუშვეს და დღეს ისინი მუშაობენ, ეგრეთ წოდებული ბასტი და ბუბუ მუშაობენ სტრუქტურებში. ბედუკაძე გაამწესეს ძალიან მაღალ ანაზღაურებად საქმეში. თქვენ როგორ მოიქცეოდით, ბატონოგი, აი თქვენ როგორ შინაგან საქმეთა მინისტრი, რას გააკეთებდით? ეპყრობა ეს ხელისუფლება ამ ადამიანებს, ანუ არათუ ამ ადამიანებს ჟის, არათუ ამ ადამიანებს და ამ მოვლენას ებრძვის, არამედ ამ ადამიანებს სამსახურებში ნიშნავს და ახალისებს.